ერთი გოგოი ყო რა ზამონწო და ალამაზი გოგო იყო ფიზიკურად ხო და თავზე ერთი სამი თვე ახა ამბავს და სამი ერთი სამი თვე ხო და მე საერთოდ უკვე თინე ხო 17 თვეს მარტო ცხოვრობ რა და ეს საჭმლის კეთება რაღაცა ყველაფერი ვიცი რა სახში დიეცი გოჭიც გაბა საუბარი ჩამოვარდა ამ კერძების კეთებაზე რა და მე ვამბობ რომ ეს ვიცი რა ასე ვაკეთებ წვას მაგალითად ეს გოგო მე არ ვიცი არაფერი. ვაიმე, ვაიმე. ყორა, ბიჭო ახლა ხო ისეთი პონტი ახლა იმენა ვიყარცა. აფირისტობა ჩვენში, მაგრამ რო არის ახლა ნუ პერსი შეწვას, მაინც რა უნდა ხო დაახალე, დაფასო, всё. მაგრამ არ იცი და кайია თქო რო უთხრა, ნუ ახლა ძალიან აფირისტობა გამომდის და არიცი და ცუდია თქო რო უთხრა ახლა ეგეც რა პონტი ახლა მომწონს გოგო და სამი თვე მაგ დახარჯული აი აღმოჩენ სიყვარული და მე ასეთი რაღაც მოვიქრე რომ მეთქი კიდე კაი საწალი ბებია ჩემ ცოცხალი რო აღარ არეო რატო რატო და ასე დამიბარა ბებია ჩემ მე უთხარ რო ხტებოდა საწალი ინარი ხალი არ მეიყვანო ბებია სახში ლობიოს მოხარშვა და ჭადის გაკეთება რო არიწოდეს. მოსმო მოდა გვაშა. მართალი ხარ შენო. მე კი ახლა შეცასარგებო დამბოს რაღაცა. რატო არ მართალი მე ვთქვი, კაია რომ მოგდა ბებიაშენ.